საქართველოს ეკონომიკისა და სწრაფად მზარდი სექტორების პერსპექტივები. Ამ სახელწოდებით კონფერენციას უმასპინძლა საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. Შეხვედრაზე, რომელსაც საქართველოს მთავრობის წევრები და პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე დაესწრნენ, ბიზნეს ასოციაციის წევრებმა ქართული ბიზნესის პროგრესსა და გამოწვევებზე ისაუბრეს. Რა როლი აქვს მთავრობას ბიზნესის ხელშეწყობასა და შესაბამისად ეკონომიკის განვითარებაში? Ამაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა სიტყვით გამოსვლისას. Ჩვენი ქვეყნის ეკონომიკამ სიმართლეა, რომ ბოლო წლებში აჩვენა ფენომენალური და მასალურ უპრეცედენტო ზრდას და ჩვენი ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი ამერიკულ დოლარებში თითქმის გაორმაგდა. Ეკონომიკურ ზრდასთან ერთად აღსანიშნავია, რომ გასუცეს იყო მუშევრობის ყველაზე დაბალი დონე და ასევე ერთულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი წელიწადის უმარის პარიტეტის გათვალისწინებით გაორმაგდა. Თვითონ ბიზნესის განწყობებს დადები და პოზიტიურ განწყობებს და მოლოდინებს ქმნის პირველ რიგში მშვიდობიანი გარემო, მეორე პოლიტიკური და მაკროეკონომიკური სტაბილურობა, მესამე ბიზნესის თავისუფლება, რაც ჩვენ ქვეყანაში სახეზეა და ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ბიზნესში ვართ, რომ ბიზნეს თავისუფალი ადამიანები აკეთებენ, შეშინებული ადამიანები ბიზნეს ვერ გააკეთებს და მეოთხე ასევე ხელისუფლების მზაობა ყოველთვის გვერდში დაუდგეს ბიზნესსა და ეკონომიკას. რა თქმა უნდა, რჩება გამოწვევებიც და ჩვენ მზად ვართ ამ გამოწვევებზე საპასუხოდ. გვჭირდება მაგალითად საჯარო სერვისების ხარისხის კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესება, ყველაფერი უნდა გააკეთდეს იმისათვის, რომ ის მომსახურება, რომელიც უნდა შეთავაზოს ჩვენ ბიზნესს საჯარო სექტორებმა, იყოს მაქსიმალურად სწრაფი და ხარისხიანი. ჩვენ გვჭირდება ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ბიზნესისთვის, ეკონომიკისთვის, ადამიანური რესურსების განვითარება, ბიზნესის სამუშაო ძალის სათანადოდ უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ჩვენ დაგვჭირდება ამ და სხვა საკითხებზე მუდმივი თანამშრომლობა, კოორდინაცია ბიზნესთან, იმისათვის რომ ხელისუფლების გადაწყვეტილებები თვითონ ამ საკითხთან დაკავშირებით იყოს მაქსიმალურად რაციონალური. კონფერენციის მიმდინარეობისას გაიმართა ორი პანელური დისკუსია, რომელზეც 2019-23 წლების განმავლობაში ქართული ბიზნესის მიღწევებსა და ეკონომიკური ზრდის შედეგებზე სხვადასხვა ინდექსის მოშველეებით ისაუბრეს. Ჩვენ ბუნებრივია, რომ ყველაზე მთავარი რაც არის ბიზნეს განწყობები უნდა იცოდეს პრემიერმა და ჩვენ გვაქვს ბუნებრივია ამასთან დაკავშირებით კვლევები და ეს კვლევები გულისხმობს პირველ რიგში BH ინდექსს. ეს არის რამოდენიმე კომპონენტისგან შემდგარი, ასე ვთქვათ, ერთიანი მოსაზრება ბიზნესის, მათ შორის არის ბიზნესის კეთების, ასე ვთქვათ, ინდექსი, განწყობების ინდექსი, ეს არის საინვესტიციო ინდექსი და ასე შემდეგ და ჯამში ჩვენთვის მთავარია, რომ ეს ინდექსები იყოს სწორედ დანახული, გააზრებული და შემდეგ უკვე ამაზე მეტი კომუნიკაცია დაგვჭირდება, რომ თუ სადმე რამე პრობლემა, ერთად ეს ყველაფერი აღმოქმნათ. ჩვენ აქტიურად ვიმუშავებთ იმისათვის, რომ ყველა გამოწვევა იყოს დაძლეული და მაქსიმალურად კარგი გარემო შევქმნათ ბიზნესს იმისათვის. მუდმივ რეჟიმში გვექნება თანამშრომლობა ბიზნესთან, რა თქმა უნდა, ამისათვის იარსებებს მათ შორის ფორმალური ფორმატები, რომელიც შეიქმნება პირველ რიგში ბიზნეს ასოციაციასთან ერთად, ყველა კუთხე იქნება უზრუნველყოფილი ხელისუფლების ხარდაჭერა ბიზნესისთვის იმისათვის, რომ ბიზნესმა გააგრძელოს ადამიანების დასაქმება, ეკონომიკის განვითარება. ბიზნესმენების გაცნობიტი და მისასალმებელი ხასიათის შეხვედრა პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძესთან სამომავლო მჭიდრო კავშირების შექმნისა და თანამშრომლობის პერსპექტივით დასრულდა. ალეკო კვედაძე, ევრონიუს, ჯორჯია.